Sagamshi do visam mogesalmebit qelas, tven uqurep Raninas me6-e sezons. Tven virchevt sakartvelos qmas 2023 qlis sabavsho Euroviziaze. Uqe mesame turia, uqe temperatura itsevs. Nelala gadatsotilebis migeba bevrat upro rtulia da bevrat upro sapasuxisgebloa. Minda didi siamonebit mivesalmo mesame turis jiuris. Ყველასთვის საყვარელი მომღერლებით და ჩვენი მაესტროთი დაკომპლექტებული რანინას ოჯახის უსაყვარლესი წევრები ნუკრი კაპანაძე სოფო ხალვაში დათო ევგენიძე სპეციალურად შევარჩიეთ ჟიურის ეს კომბინაცია ვენდობი თქვენს პროფესიონალიზმს, ვენდობი თქვენს კეთილგანწყობას და ზუსტად ვიცი, რომ დღევანდელი შესრულება თქვენთვის იქნება პირველ რიგში დავიწყარი, მაგრამ ასევე თქვენი ქულები იქნება გადამწყვეტი და სწორად მინიჭებული იმისათვის, რომ ჩვენ გამოვალინოთ საქართველოს წარმომადგენელი 2023 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. Მოგეხსენებათ რანინას უნიკალური წესების თანახმად ჩვენი 10-ვე კონკურსანტი მღერის პირველი 4 ტურის განმავლობაში, მხოლოდ და მხოლოდ 4 ტურის შემდეგ გავიგებთ ნახევარ ფინალისტების ვინაობას. მაშასე, ჩემო ძვირფასო არტისტებო, თქვენ 4 კატეგორიაში უნდა შეაფასოთ ჩვენი ახალგაზრდა არტისტები. ეს არის ვოკალი, არტისტიზმი, შესრულება, კოლაბორაცია, 10-ბალიანი სისტემით ვაფასებთ მათ. გთხოვთ სიმღერის დასრულებამდე დააფიქსიროთ თქვენი საბოლოო შეფასება. Ახლა კი მოგიყვებით თუ რა მოხდება დღეს რანინას სცენაზე და შესაბამისად ზუსტად ერთ კვირაში მეორე ხუთეულთან ერთად. ზუსტად ერთი წლის წინ რანინას მეხუთე საიუბილეო სეზონის ნახევარფინალში ჩვენ ვიხილეთ ის, რაც დღემდე არის ყველას მეხსიერებაში. შეიქმნა 5 ახალი ჰიტი, 5 ახალი ფანტასტიკური ვერსია, 5 ახალი დაუვიწყარი შესრულება, რომლითაც ყველამ ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო და ყველა კიდევ უფრო ამღერდა. ამ 5 შესრულებით რანინა მართლაც რომ გაცდა კონკურსის საზღვრებს და ის გახდა კიდევ უფრო ფერადი, კიდევ უფრო ბრჭყვიალა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და არამხოლოდ. ამ და კიდევ ბევრი სხვა ბრჭყვიალა მიზეზის გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არამხოლოდ 5, არამედ 10 დაუვიწყარი შესრულება ვაჩუქოთ ჩვენს მაყურებელს. Mașase, დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი მესამე ტურის თანამონაწილე არაჩვეულებრივ მუსიკოსებს. Კლავიში და აკორდეონი ამირან დიასამიძე. დრამი ზაზა ცერცვაძე. Პერკუსია და ჩასაბერები დიტო საკანდელიძე. გიტარა ნიკოლოჟ ლეჟავა. ნიკა! Basi Nodar Ektimishvili და მესამე ტურის ავტორი, მუსიკოსი, კომპოზიტორი, ნამდვილი არტისტი ზვიად ბოლქვაძე. მაესტრო, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მეხუთე სეზონში მართლაც დაუვიწყარი ნახევარფინალისთვის და წინასწარ ხომ შეგვიძლია წინასწარ უთხრათ მადლობა მას იმისათვის, რაც აქ მოხდება დღეს და ზუსტად ერთ კვირაში. რა ელოდება ჩვენს მაყურებელს და რა ელოდება ჟიურის? პირველ რიგში ჩემი პატივისცემა ჟიურს. ძალიან დიდი ბედნიერება ზოგადად, რომ არსებობს ეს პროექტი და იმედი მაქვს ყოველთვის იარსებებს, იმიტომ რომ ამაზე დიდ საქმეს უბრალოდ ვერ გავაკეთებთ. დღევანდელი ტური იქნება შემდეგი. Მოკლედ, ბავშვობა, ნოსტალგია, უზარმაზარი ნოსტალგია ბავშვობისადმი. Ადგილი, სადაც დავიბადე, რომელსაც მიუძღვენი რამოდენიმე კომპოზიცია, კუთხე, აჭარა. Და პერიოდი, როდესაც შემიყვარდა. Და ვიყავი ძალიან ბედნიერი და კვლავ მიყვარს და იმედია სულ ასე იქნება და იმედია სულ შეყვარებულები ვიქნებით. აი ეს სამი ერთად სიყვარული ყოველთვის გარანტირებულია. კი. რაც ყველაზე მეტად მახარებს არის, რომ მართლაც ვიცი და ვიცი
Pactia, mi-am rom vestrebuti repetițias, ati Davuits care și-a sluleba, ati Davuits care ahali, ati fantastic, ati artisti raninas mexe sezonist, aromat geneli, ikneba tres, da, mama valcuiras, cuentanerta tam senaze, mi-am gonit cu la permizadaris, imistris rom Davuits hot, da, aromat gnot pirveli, simgera e saris, sopeli, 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 dabruneba sopelși. Da, isrom ძალიან მინდა მიყვარდეს. Თქვენი სიმღერა ტექსტი გულიკო დვალის და ჩემი თანაწამყვანი ვაჩე ღვინიაშვილი გაგვიმხელს თუ ვინ გახსნის რანინას მეექვსე სეზონის მესამე ტურს. ვაჩე მოგესალმები. Მოგესალმები დათუნა, მოგესალმები. საქართველოს პირველი არტისტი, კერძოდ რანინას ერთგულ მაყურებელს, სანამ გეტყოდით ვინ გახობთ. Პირველი მონაწილე აი ამ ტურში, მანამდე გეტყვით რომ ძალიან ბედნიერი ვარ რომ იმ დღესასწაულის მონაწილე მეც ვიყავი, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ აი ამ სცენაზე ბატონ ზვიად ბოლქვაძესთან ერთად განხორციელდა. Ის დღესასწაული არ მაშინ არ დასრულებულა და გრძელდებოდა და სწორედ დღეს ეს დღესასწაული გელოდებათ ასევე წინ. Თან ჩვენ წინაშე წარდგება არა ხუთი არამედ 10 ჰიტი, რა თქმა უნდა ჩვენს რანინელებთან ერთად. Პირველი ჰიტი შემსრულებელი კი გახავთ ანაროზა გაფრინდაშვილი. ანაროზა ძალიან რთული მისია გაკისრია, რადგან ესეც მნიშვნელოვან ტურში პირველი გამოდიხარ სცენაზე. რა განწყობით გადიხარ? ძალიან მხიარული განწყობით გავდივარ, იმიტომ რომ სიმღერა ძალიან კარგი შემხვდა. და როგორ იყო აი ამ ტურისთვის მუშაობა შენთვის? Ძალიან მხიარული, ძალიან გავერთე და რა თქმა უნდა ზვიად ბოლქვაძე მასწავლებელი ჩემი ძალიან მომეწონა. Машин гишвет сценისკენ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ძალიან გავერთდება ჩვენი სიმღერით. წარმატებები აბა შენიც. ეს სიმღერა ყველაზე მეტად რომანტიული გონია. Იმიტომ რომ ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის რომანტიკა სოფელთან არის დაკავშირებული, ბუნებასთან. აი ეს რაღაც სოფლის აურა, წვიმის ხმა, ბევრ მოსაფერებელ სიტყვას გათქმევინებს. Და ასეთია ეს ლექსი ჩემთვის. მუსიკაც მინდოდა რომ თამაშით მეთქვა, მხიარული ნოტებით გამომეთქვა. შემოჩველ სევდა წვიმის წვეთი შლიდეს. Კი არ გვასევდიანებდეს ეს ყველაფერი, პირიქით, ერთად რომ ვიყოთ და სიყვარული რომ გჭირდეს. Და უბრალოდ ეს ყველაფერი სოფლის აურაც და წვიმაში ყოფნაც უფრო მეტად გვაყვარებდეს ერთმანეთს. ანა როზა ციდან ჩამოორნილი წერტილია რაღაცა, პრინცესა. Უმაგრესი ბავშვია, უსაყვარლეს. Რა თქმა უნდა, ყველა ნიჭიერი ბავშვია. აი ხასიათებით ვცდილობ, რომ მთავარ ხასიათ შტრიხს ხაზი გავუსვა. კოჩად, გოგო. Sigurul îți cinde,
მოცნი და მინდა საფერებელ თითებს აღარ გავდეთ თითებს საფერებელ თითებს I'm on a boy for my get us on for Anderoza kafinda shvilis viat bolkvadze. Wow, zalyan khiradi da zalyan energiuli dasatsqisia mesame turis. Mteli darbazi tsekvavda, zhiuri tsekvavda, dartsnebuli var maurebelits tsekvavda. Vnakhot rogor shegvapaseben. Sopo khalashis kulebit davitsqat. Vokaliati shesulebati artistmiati kolaboratsiati kismen sopo. Tsia pirlo rikshi mogesalmebit. Მიხარია რომ ისევ თქვენ შემადგენლობაში ვარ. ეს პროექტი არის დაუვიწყარი ყველასთვის და მართლა საქართველოს სიამაყეა და უღრმესი მადლობა რომ მე მეძლევა ყოველთვის შესაძლებლობა რომ ამ ბრჭყვიალა პროექტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ვიყო. მადლობთ კიდევ ერთხელ ამისთვის ყველას. რაც შეიძლება ერთი ძალიან ბრჭყვიალა შემადგენელი ნაწილი. Da, ასევე მიხარია რომ დაემთხვა ეს ჩემი აკყოფნა პირველი დღე, ზუსტად ზვიად ბოლქვაძის საკონკურსო დღეს. Მადლობა ზვიად, იმიტომ რომ ყველა ვიცით რომ ყველა ნომერი იქნება აბსოლუტურად ფერადი და განსხვავებული. წინასწარ გიხდი მადლობას. რაც შეეხება ჩვენს პატარა რანინელს, ცოტა სდება ფარგლებს ყველაფრის მიღმა, იმიტომ რომ ის ქრომატიზმი ის ობერტონები, რომელიც ამ სიმღერაში არამის სამღერში არამედ მანამდე არის გადმოცემული, ურთულესია ჩვეულებრივი მომღერლისთვის, რომელიც ჩვეულებრივად ესე შეიძლება წარადგინოს სიმღერა, მაგრამ ამ პატარა ჩვენმა რანინელმა მოახერხა ის, რომ ის მაღალი ნოტებიც ისე გადმოეცა, როგორც ზვიად აქვს შეფიქრებული და მე მგონი უფრო მეტი რაღაცები შემატებინა ამ სიმღერაში და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა სოფო, აბსოლუტურად გეთანხმები. ნახოთ ნუკრი კაპანაძის ქულები. ვოკალიათი შესრულება 10 არტისტი 10 კოლაბორაცია 10 ნუკრი კიფენ. მეც მოგესალმებით და ყველაზე კარგი იქნებოდა რომ არ იყოს საერთოდ შეფასება, იმიტომ რომ ეს არის კონცერტი და აქ ვიღებს ასე მოვდიოდი დღეს მითუმეტეს ზვიადის ტურზე, იმიტომ რომ მე მგონია რომ ზვიადის შემოქმედებას ვიცნობ. Ну, ბოლომდე რაც გაიცნობ, ისეთი ამოუწურავია, მაგრამ რაღაცნაირად ვიცნობ და განსაკუთრებით სასიმღერო შემოქმედებას და მაქვს მასთან ეს ურთიერთობა და მოვდიოდი რომ მიიღო ეს სიამოვნება და მაინტერესებდა ბავშვები როგორ გაითავისებენ, იმიტომ რომ მაინც მე სულ მგონია რომ ზრდასრულმა ადამიანმა უნდა იმღეროს მისი მუსიკა, აი ესე მეგონა და დღეს რაღაც მე მგონი უკვე აღმოჩენის წინაშე ვდგები, რაღაცები ამოტრიალდა მე მგონი, ასე იწყება. რაც შეეხება ეხა ჩვენს გადასარევ გოგოს ანა როზა, ანა როზა შენ ეხლა მარტო კი არ იმღერე, ეს იყო დუეტი.
duet, kide sva ramea, kide upro rtulia, kide upro zainteresua, vidre marto dadgeda imghero. Es iqo gasaubreba, da rogor shedzeli ro es kontakti dagemqarebia da tan tsekvavdi, tan body language, rogor ari batonebo is 200 sheulis enit, ilaparake, gvesaubre, ar vitsi, saotsari iqo, esqo mere bgeri, bgera, itsi ak ragatsa specifiurat unda tsarmosqva bgera, mokle frazebia, stili unda daiqiro, zhanri unda შეიგრძნოთ და ყოჩახ პედაგოგებს რომ ესე აგიხსნეს ეს და შენშიდაც ეს ყოფილა საგარეჯოელი ხარ ხო? იცი რა იგრძნობოდა დედასკებს ეს ჟარი და ეს სტილი ასე მგონია საგარეჯოში დაიბადათ ხო? ისე იმღერე. ძალიან დიდი მადლობა. მართლა. დიდი მადლობა ნუკრი. ნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 ისმენ დათო. Დღესასწაული დაიწყო და ფანტასტიკური სიტყვა სასწაული დღე დაიწყო ესე იგი. სადაც ზვიადი ეგ სასწაული ხდება ხოლმე ყოველთვის ეს ბედნიერება გვაქვს და მე და მთელი ჩვენი ჯგუფი ვარ ზვიადისტები. ნამდვილად. მე არ გამავიწყდება არც ერთი ზვიადის ნამუშევარი რომელიც წინა სეზონებს გულისხმობდა. Საოცრება იყო ის წინა დაუვიწყარი იყო და ეს არის საქართველოს საგანძური რომელიც ეს გაკეთებული სიმღერები დევს უკვე გამზადებული სამომავლო დღესასწაულებისთვის. რაც შეეხება ახლა ფანტასტიკურ ბავშვს ურთულესად შესასრულებელი სიმღერა ურთულესო და მოახერხა ეს რეჩიტატივში რითმული თავისუფლება ფანტასტიკური რომელიც უფრო რთულია ვიდრე ზუსტად იმღერო და ისე იარა ამ რიტმში როგორც კიდია ეს წვიმები ქვედა კაბაზე აი ეს ფერადი წვიმები მოდიოდა ამ ბავშვისგან შესრულებაში და თავისუფლება რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თავისუფალი და ამ დროს აბსოლუტურად იჯდა იმ სიმღერის ჟანრში რომელიც ზვიადიმ შეთავაზა საოცარი გოგო ხარ და დიდი მადლობა გიგოცავ ამ ფანტასტიკურ შესრულებას ზვიად უღმე სიმადლობა ამ საოცრებით დიდი მადლობა მადლობა ბენც დიდი მადლობა დათო, დიდი მადლობა ჟიურის, უერთდები თითოეულ სიტყვას, თითოეულ ქულას. მართლაც დღესასწაულის დასაწყისის მონაწილენი ვართ. ანა როზა, ქულებით ყველაფერი ნათქვამია, 120 ქულა მესამე ტურში, გილოცავ და გელოდებით მეოთხე გადამწყვეტ ტურში. ანა როზა დაფრინდაშვილი. ვაგრძელებთ მოგზაურობას ბავშვობაში, სიმღერით მოდი გადავკანდეთ ბავშვობაში. ტექსტის ავტორი ნანა აბესაძე. ბაჭე, ვინ ემზადება სცენაზე გამოსასვლელად? სცენაზე გამოსასვლელად ემზადება დათუნა კერესელიძე. დათუნა, როგორ განწყობაზე ხარ სანამ სცენაზე გამხდარ? მე ვარ ძალიან კარგ განწყობაზე, მიხარიან რომ ზვიად მასწავლებლის ტურია. ბავშვობაში გადაკანებასთან ერთად რასაპირებ რომ სცენაზე შემოგთავაზე? მე რა თქმა უნდა ჟიურს გავახსენებ ბავშვობას და მინდა რომ მაყურებლებს გადავიყანო ამავე დროს ბავშვობაში. მე დარწმუნებული ვარ რომ თითოეული დიდ ადამიანს გადაიყვანო ბავშვობაში თვით ზვიად ბოლქაძესთან ერთად ზვიად ბოლქაძესაც ახლა წარმატებებს გისურვებ გადაგათანო ცენისთან შეგვი გადაგათანო ბავშვობაში. გადავკანდეთ ბავშვობაში. ესე იგი ძალიან მინდოდა რომ ჩემ შვილებთან ერთად მემღერა და აი ეს ლექსი ისე მომეწონა, მოდი გადავკანდეთ ბავშვობაში. მართლა გადაკანებას უნდა გავდეს რა, აი ბოლომდე თავით რო გადაეშვები ბავშვობაში. ცეტივით. არ ვიცი, აი ეს სიმღერა მაბედნიერებს, ძალიან מחარებს და იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრს გაახარებს ეს სიმღერა. სულ ბავშვი ვიყავი პრინციპში. ასე მგონია რომ შეუძლებელია გაწყვიტო კავშირი ბავშვობასთან. ნეტა შემეძლოს რომ სულ ამაზე ვწერო. დათუნა, აი მე რომ ხანდახან ცელკი ვიყავი ხოლმე ბავშვობაში, ისეთია რა. და მასთან ერთად ბავშვობაში გადაკანება კარგია მოკლედ.
კარგი ბიჭოა. Სიეთ აღმოჩნდა შე საბავშვო კომპოზიტორი. კი, Doba gamichida, tausam dama deha garbala. Martla zamo kebi gehwate bilikne, pasha bashi davi seno disse. Kaula de davi tutuzo tweni, osne bebi gavi seno martla zamo kebi gehwate bilikne, pasha bashi davi seno disse. Kaula de davi tutuzo tweni, osne bebi gavi seno. Შენილებს მოვე პერო მათი სიტყვასაც ლაცა მოიღოთ რომ შევსლოცა მოვნა გამარჯელოთ მოდი გადავთანდეთ ბავშვობაში შოთ ახლობანა თორემეს თიდობა გაგიჭიდა თავსამ დაგადეხა კარბალა მართლა წამოგები გეხვეწები იქნებ ბავშვობაში დავის ვენოდისე გავლავდე დავით დუდუცო ჩვენი ოსებები გავისეროთ მართლა წამოგები გეხვეწები იქნებ ბავშვობაში დავის ვენოდისე გავლავდე Datura Kerencelidze, Zuia da Andrija Bolkvadzeebi. Didi madloba, didi madloba archeulebi muzikosebs. Bravo! Martlats gvamogzaure bavshobashi. Gansakutrebuli madloba Andrijas, didi madloba, rom chven ertat khar mkhurvali aplodismentebit gatsilebs scenidan. Nakhot rogor sheaphaseps Datunas da Bolkvadzeebs. Dato Evgenizis kulebit davitsqot. Vocaliati și problema anti-artistici, ati, promoția, ati. Fiți mântate. Bașo, vă dângă la barăcă, vă cehă. Vitu tu se mă agrat, tu e-n tăne ertat. Da, zviat, idei la ertat, didi madlova, sila gheși, da simartăleși, da. Nu uite, șeile, bă, mă gândesc rău, da, arcoas, îmi gărați, bașo, bași, da, vreunem, mă gărăm, holot ercoas. Da, ce mi-ar trebui să fac asta? Primul rând, să arc pe urmă. Da, am și zucrul meu simat loba. Armon bezdeba, complimente pentru că și întâi simt că m-ar trebui să fac lobby să dat meza. Da, ce gheche, da, e ești moment, e bine că e rău să știi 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 Da, imediat da marți bune ro, vreau da gîți să scrie ani mîndo, da, da gama gama puțe. Este zâne, da, dar tu se bai încă rom, rodesat, își asrule, rastove, bolu moment și sim greș bolos. Im șeț Thomas tu, im carg n-am greș, nici carg n-am greș dat, eu am însă bine greu trei ati. Mătlova dată. Nahot nu greșe până zis culebi. Vocaliati, șesrule, ati, artistizi, ati, colaborația, ati, ce-i să-ți spune? Ai dat-o.
Datom ro tkva ro patara detonatsia iqo da mere mere o datom mere ise gadaitana kark sitututseshi saqiro sitututseshi ro is uketesi iqo vidre unda qopiliqo ase ro mere argat etuputsa ra sota itutse ro o da kada kido me datuna scenaze rotsa iknebi rat sheileba meti dges kho itutse amaze meti itutse as jer meti itutse imetoro scenas ek zalyan ukhteba da am mitumetes sakhasiato singeras da ritmeps ra da kide kho armatebs gisureb me autsebat minda andrias bolkhvadze junior kho bolkhvadze juniors am raz nichier dafikrebul da seriozul musikos seriozul musikos romeli zalyan absolutno getsat kho vitsodi ro gamochteboda da gamikharda da takhata es simgere da kide gamochteba kho didi madlova didi madlova nukri nakhot sopo khalvashis kulebi Vocaliati, șefulegati, artificiati, colaborațiati, bisericii. Ce, din irame, itca, tulia ramiscua, magram, sair tot rad, scolaze, iulat, isminebă, izalier tulișe sa srulebelia. Da, mitumetes, sviadis, compoziție, bida, rodisat am compoziție, și, itia, colaze un taures, iar igulțr peloba. Romelița am bavșeb, scolaze metat aukt, da? Ez gulțr peloba, ide schva condiția, am gulțr peloba, schva condiția și gada o cavart, da? Schva rames adlevs muzica, da? Titeul simgeras. Madlobat, cu enam istuis. Cuena, se mogmartam nambulat. Da, zalia didi madlova, pentru că zviatma tavis bavșoba scenaze gagui meore, Andria Sahit, urmesi madlova. Am șesanișna muzicos. Didi madlova, sapo, tatul, așa cipulo, mesame turși, amaze uketes verina trep, kilocau, și octobit meotre, kadam scot raunci. Tatul, care se lize! Maestro, mesame simgheris ceris datga, argit ginet ista misi textis autori. Textis autori, poeti genialuri, aciareli pridon halvaši, ai roca, ca vigitre, pirueli vestrihonidan, tanamo vam gere, moudena moge peruna. Holod, čentanitru jenase, moudena moge peruna. Mogi tanona iebi. Da, ai minderom, mi vede tertmane tanda, mi utane tertmane si parul da iebi. Mașa se, viat bol kazi movdena, vače, vinem za deba, a hvat se nazeka mi sa se. Sore de am iebivit, simgheras iebivit lamazi Mariam Gomiașuli și Agresulevs. Mariam, rogori, oșentui s-am turza mușaoba. Chem tu sam turse musha uai ko zalyan sakhaliso zalyan bevri rame visstavle da zalyan didi gamosdeba miwige da zalyan kargi adamianebi gavitsani zviadit da andriats shen simgheraze rom chemi simghera aris chota nazi da tan ragats sakekuts ase rom vtkat da etsuli mak rodis simghera vam simgheras tu artisuliat chven artisuli gak da gishot iebistar raninas Senaze, zarma da vă via vașeniță. Simgheras gazarineps sitqua, lexi. Șesabamisat, sul mindu darom, aqaruli motivebi kadmometana tanamedroveobaši. Moudena mogeperona, mogitanona iebi. Განსაკუთრებულად რაღაც მაბრუნებს. Ლექსში ასახული ძალიან თბილი სიტყვები. Ამიტომ სიმღერაც ისეთია. Ბოლომდე რაღაც აჭარული მოტივებით შემკული. აჭარაში გაზრდილი ადამიანი ამას კარგად გაიგებს. Genialurat auks, poets Pridon Halvašis. Gadmocemuli, aes damokidebuleba, siqvarulisadmi, moperebisadmi. Ase rom, chemtvis qvela is sitqva da qvela hangi, rats ukavshirdeba aqaras, zalyan zurpasia. Mariami, iset
ერთი კოხტა გოგოა ძალიან მოსაფერებელი გოგოა და მოსაფერებელი სიმღერაც აქვს. აი რაღაც ეს აჭარული ხასიათიც მოუხდა, ძალიან მოუხდა. რა кайია გოგო, რა იღიმები, რა კარგია. ოჯა, кай ბავშვი. Da, Andrei, vă mulțumesc, Andrei. Kide ertkhel zalen didi madloba. Erti siamoneba tkveni ertatkhila da shemdeg Mariamis tkvens duettan shemoertebis ak am scenaze gatsotskhleba. Zalen didi madloba. Nakhot jiuri rasitqis, tumtsa daakhloebit vkhvdebi rogor dalagdeba kulebi. Dato Evgenizis kulebit davitsqot. Kali ati shetsuleba ati erti ati kolaboratsia ati.
იმიტომ რომ ყოველი შემდეგი სიმღერა აბსოლუტურად მოულოდნელია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს აი უნდა მიხვდე, რომ ზვიადია, მაგრამ არა, მაინც რაღაცას იგონებს. ისეც აინშტაინია რა. რა მინდა თქვა, უბრალოდ ოდნავ სიმღერაზე მინდა ორი სიტყვა თქვა, როცა დაიწყო ის რითმი და მეერე როდესაც ანდრია შემოვიდა, თითქოს აჭარული არ უნდა წებულიყო, ანდრიამ გააჭარულა. და მეერე რა როგორც იცვალა და ის სული შეიტანა, აჭარა შემოიტანა უცებ რა. და ყველა კუთხეს აქ თავის მელიზმატიკა შესრულებაში. და ესე ორგანული გახადა ამ ბავშვმა ეს აჭარული მანერა სიმღერის, თავისი იყო რა, არასრულებდა ამას, არ ცდილობდა რომ გაეკეთებინა ამ კუთხის მელიზმატიკის კოპიო. და იმდენად გამაოცა ამ გარდასახვამ აჭარლად, რომ ის მაღალი ნოტები, რომელიც საოცარი ნოტებია იყო, ისეთი მნიშვნელოვანი არ იყო, როგორც ის გარდასახვა, რაც ამ ბავშვმა გააკეთა. მადლობა. მადლობა დათო. აბსოლუტურად გეთანხმები. ნახოთ სოფო ხალვაშის გულებ. ვოკალი არის შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10. ისეთ. მეც დავიწყებ სიმღერით, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი ეს სიმღერა საიდან წამოვიდა, თავი და ბოლო, იმიტომ რომ ვიცი ზვიაც როგორ მოუვიდა ამ სიმღერის დაწერის, ესე ვთქვათ, მუზა და ეს ბევრჯერ გვიმღერია ჩვენთვის მარტო ეს სიმღერა და უკავშირდება ეს სიმღერა ბებოს, რომელიც არის, იცი რა, ამ სიმღერაში გაერთიანებულია ეხა დღეს ტკივილიც და სიხარულიც. და იცი რა, ეს სიხარულის, სილაღის შეგრძნება კიდე ამ სიმღერაში, რაც შემოიტანა, ეს არის ამ პატარა რანინელის დამსახურება და რა თქმა უნდა ზვიადზე აღარ ამაკლაპარაკ. დიდი მადლობა სოფო. ნახოთ ნუკრი კაპანაძის ქულები. ვოკალი 10, შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გიშმეთ ქულები. მარია, რა მინდა იცით რა, მე რა დავინახე შენში და რა მომეწონა ყველაზე ძალიან. აი შენ კი გასწავლეს ეს სიმღერა, ხო, გადასარევად მოგაწოდეს, მაგრამ იმის მიღმა დავინახე რაღაცა, აი რო ეტყვი ალბათ პედაგოგს, რომ ეხა უკვე დანარჩენი მე ვიცი, რას გავაკეთებ. აი იმის, აი ეს იყო ცოტა ველური. აი ველური ბუნება ხო არის, არა მოუთოკავი, რომელიც არ დაგავარცხნინებს თავს ბოლომდე რა და გეტყვის, რომ აი ხა თავი დამანებეთ. აი ახლა მე მომეცი ჩემი ამბავი უნდა გა. აი ეს იყო დასაწყისში სასწაული ხავერდი, ვაიმე ეს შენი მოძრაობები ისეთი საყვარელი იყო, თითქოს აჭარული გინდოდა რაღაც ტლანკად ლამაზად. ეგეც ველური იყო. ეგეც ველური იყო. მერე უცებ, ფიქრობდი ამ ხავერდებში დარჩება, მაგრამ რა დარჩა უცებ ისეთი დიაპაზონი და აი გვითხრა, აი ხა მაცარლეთ მეო და აი ექსი ველური არ დაკარგო, რაც არ უნდა დაგვარცხნონ მომავალში რა, ჩარჩოში ჩაქსვა. აი რა ნიგნა იმიტომ მიყვარს, რომ აი ამის საშუალებას, ამის უფლებას გაძლევთ, რომ ბოლომდე იყოთ გახსნილები და დიახ, აი ესე იცევკე, დიახ ასე იცევკე, რაც გინდა გააკეთე სიმღერა თავისუფლება და აი შენი აი უხედნაობა თუ რაც ეს დაიტოვე ყოველთვის რა, აი კაი გოგო ხარ ოჩა. მადლობა. მართლაც ცეცხლიდან ცენაზე, დიდი მადლობა ზვიას, დიდი მადლობა ანდრიას. გიშვებთ ცენიდან, გელოდებით მეოთხე ტურში. მარიამ გომიაშვილი. მეოთხე კონკურსანტი ემზადება თქვენთან შესახვედრად სიმღერით დათოვლილ ნაძვებს. მუსიკის და ტექსტის ავტორი ზვიად ბოლქვაძე. ვაჩე. რანინას ეს დიდი დღესასწაული გრძელდება და ამ დღესასწაულის შემდეგი მონაწილე გახლავთ დემეტრე ოქრიაშვილი. გამარჯობა. დემეტრე, როგორი იყო ბატონ ზვიად ბოლქვაძესთან ერთად მუშაობა? ზვიად ბოლქვაძესთან ერთად მუშაობა იყო ძალიან სასიამოვნო. ერთად ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ, ბევრ რამეზე ვიმუშავეთ, რომ ეს სიმღერა ყოფილიყო საუკეთესო ნამღერი. სწორედ მაგ სიმღერაზე გვითხარი. ეს სიმღერა არის ძალიან ემოციურად დატირთული და როცა გავიგე თუ რაზე დაიწერა და როგორ დაიწერა ეს სიმღერა, უფრო მეტად დამტვირთა ემოციულად და ამ ემოციას გამოვყოფ ახლა ამ სიმღერის. მაშინ წარმატებით ისურვებ
წინ გამოდება ნიჭიერობის გათხოვილი სცენა. წარმატებული აბა შენიც. ერთხელ მახსოვს, გონატრებული ჩამოვედი ბათუმში. ჩემზე ძალიან მოქმედებს ბათუმური ჰავა, კლიმატი და განწყობა აი ამ ამინდის. ათოლილი ნაძვები. აი ამ სიმღერაში არის მთელი ეს ნოსტალგია ბავშვობისა რა. ყველაზე ბედნიერი წლები. დღეს, როდესაც ვიხსენებ, ვასრულებ, სულ მაბრუნებს ეს სიმღერა ბავშვობაში. ჩემს საყვარელ ხალხთან, მეგობრებთან, ნათესავებთან. მთავარი ამბავი არის ის, რომ ადამიანებმა არ გავწყვიტოთ ურთიერთობა ბავშვობასთან. Და ყოველთვის იყოს ჩვენში ბავშვი, იმიტომ რომ სხვანაირად დაუკარგავთ საკუთარ თავსაც, ასე მგონია. ეს ამბავია მოკლედ აქ, ყველაზე მთავარი. დემეტრე იმპროვიზატორია რა. იდეები აწუხებს და უსაყვარლესი ბიჭია. ნიჭიერია ძალიან. So, the mart is so.
Demetre Okriashvili. Ჩვენ მოგყვაძე და ლევან კემულარია. კემო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ. უმეტესი მადლობა აკადემიკოსებს გაწილებთ. ძალიან ემოციური შესრულება. ნახოთ, როგორ შეაფასებს ჯიური. Sopo Halvashis kulebit davitsqot. Vokali 10 shetsvleba 10 artisti 10 kolaboratsi 10 gisvet sopo. Ai jatko khome arvits, imtro emotsiurat imdena datvirtuli var. Am simgheris bevri versia mak mosmenili saksofonit, svadesva iso vtkat jgheradobit, romelits zalyan ukhteba am simgheras, magram dges saqvirit kemos sakhit da demetres vokalis sakhit absoluturat sva samqaroshi, sva mistiur samqaroshi gadagveqvana imdenat khaverdovani da გემრიელი, ლამაზი და კარგი შესრულება იყო. უღმესი მადლობა ყველას. Მადლობთ. Რომ მე ვარ დღევანდელ დღეს თქვენთან ერთად. Მადლობა შენ, სოფო, რომ ჩვენთან ერთად ხარ. Დიდი მადლობა. Აბსოლუტურად მეთანხმები სოფოს ყველა ქულას და ყველა სიტყვას. ნახოთ, ნუკრი კაპანაძეს თუ დავეთანხმებით. ნუკრი კაპანაძის ქულები. ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტი 10 კოლაბორაცია. Demetre, მოკლედ მინდა იცოდე, რომ ეს სიმღერა არის ერთ-ერთი სიმღერათაგანი, მე ჩემი სიმღერები მაქვს კიდე განსაკუთრებული სიმღერათაგანი. ესე ჩემი პირველი სიყვარული სიმღერა იყო ზვიადი, რომ მოვისმინე ნაძვები. Სულ ვეხვეწები, რომ ამღერე, გთხოვეობნები და ნუ რო გითხრათ, რომ ეხა გიждდება, რომ ამღეროს, ჯერჯერობით არ შვება მაგამბავს, ხო და ამიტომ რა ბედნიერი ხარ, რომ შენ ეხა ეს სიმღერე. ეს ერთი მეორე ის რომ ეს სიმღერა არის განწყობის სიმღერა, ხო? შევთანხმდეთ, ამ სიმღერას არ აქვს რაღაც განვითარება თავისი მონოტონურობით, თავისი არქიტექტურით თუ რაც ვქვია დრამატურგიული წყობით, არის ძალიან მონოტონური და მონოტონურობაში შენ უნდა შეძლო ნახო ფერები. Da, შეხედე შენ სცენაზე ასეთ სიმღერაში გახარ მარტო. Შენ უნდა შეძლო შენში სიმშვიდე იპოვო და მე ეს გადასდო ყველა. Სახასიათო სიმღერის მღერა ბევრად ადვილია, იმიტომ რომ იქ გეხმარება სცენაზე მყოფი ჩაგერთვება, დარბაზი, რითმი ეს ყველაფერს, მაგრამ აქ ძალიან სიმარტოვეში ხარ. Და სულ ფიქრობდი, აბა მოახერხებდა თუ არა მარტო დარჩენას. მომავალში მე გირჩევ, რომ ასეთ ტიპის სიმღერაში კიდე უფრო მარტო დარჩი ხოლმე, კიდე უფრო შენთან. ეს ჩემი როგორც მომღერლის რჩევა. ამას დრო მოიტანს, ამას ესე დღეს რო გითხრა ვერ გააკეთებ. მე ეს მომეწონა, თქვენ შეძელით და ჩვენ ეს სიმშვიდე მოგვიტანეთ. დიდი მადლობა. მე მადლობა. დიდი მადლობა, ნუკრი. ნახოთ, დათო ევგენიძის ქულები. Vokali 10 შესრულება 10 არტისტი 10 კოლაბორაცია 10 ფისმეცათო. პირველი შეიძლება რო აღმოჩნდა რომ ზვიად მოქვაზე არის ჩემი ყველაზე საყვარელი კომპოზიტორი. კი ვიცოდი, მაგრამ აი ახლა დღეს კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, მართლა ყველაზე საყვარელი კომპოზიტორია ჩემი. ეს ერთი რო გადავა. და შეიძლება სიმღერას საოცრება არის რომ თოვლი ასოცირებს უმრავლესად თოვს ორი ხატება აქვს. ერთი რომ მოდის და გიხარია, მეორე რომ დნება. აქ და უფრო იმ თოვზე არის ეს სიმღერა ჩემთვის, რომელიც გაქრობა გენანება. აი ესე ვდაუდებ ამ სიმღერას და საკმაოდ რთულია რომ ეს ცნობიერ შეაიყვანო ამ პატარა ბავშვმა. საოცრად იმღერას ლირიული ნაწილი, საოცრად. ხრობითობა ქონდა სიმღერაში, რაც გამაკვირვა აი ესეთ ხრობითობამ ამასაკში. ყველა ტექსტს, რაც იდო ტექსტში, პლუს ქვეცნობიერს მოყვებოდა, რაც ტექსტის ქვემოთ არის ჩადებული. ეს უბრალოდ ნიჭია უკვე რა. მადლობა ამისთვის, ძალიან დიდი და საოცარი შესრულება იყო, მადლობა. დიდი მადლობა დათო, დიდი მადლობა ჟიურის. უმაღლესი შეფასება მესამე ტურში. წარმატებებს გისურვებ, ჩვენ მეოთხე ტურში შევხვდებით. დემეტრე ოკრიაშვილი, მკურალე აპლოდისმენტებით გაცილებთ სცენიდან. და დღევანდელ ჯადოსნურ მოგზაურობას ზვიად ბოლქვაძის სამყაროში დავასრულებთ ხორუმით. ტექსტის ავტორი ზურაბ გორგილაძე. ვაჩე, ვინ დაასრულებს დღევანდელ კონცერტს?
სამწუხაროდ პირველი ხუთეულის ჯადოსნური მოგზაურობა ზვიად ბოლქვაძესთან ერთად დასასრულს მიუახლოვდა და საოცარ ჯადოსნურობით სავსე საღამოს დაასრულებს ანასტასია ვასაძე. ანასტასია, შენს სიმღერაზე რომ მიხარ? ჩემი სიმღერა არის ძალიან სევდიანი და კუთხეზეა, რომელიც საქართველომ დაკარგა და ვინმეს ან რამეს ხომ არ გინდა რომ მიუძღვნა? კი, მე მინდა სიმღერა მიუძღვნა ტალკლარჯეც. რომელიც დავკარგეთ. კი, ახლა რომელიც დავკარგეთ. მაშინ წარმატებებს გისურვებ, გიშვებ სცენისკენ, აბა შენიც. ამ სიმღერაზე ლაპარაკი ძალიან ძიმეა ზოგადად. ამ ლექსზე, იმიტომ რომ აი ამ აჭარულ კრებულში მინდოდა რომ ყოფილიყო გადმოცემული აქაური და იქაური საქართველოს ურთიერთობა. დაკარგული ტერიტორიები, რომელიც ძალიან ფტკივა და ჩვენი სევდა. ამ ლექსში ყველაზე მეტად რაც მომხვდა გულზე არის თავდება ეს ლექსი აი ესეთი სტრიქონებით. შიგნით რას მერჩი ქართველო, გარეთ ყავს გადასარჩენი. ესეთი დეტალებია, რომელიც ყოველ წამს უნდა გვახსოვდეს და არასდროს არ უნდა დავივიწყოთ. და უნდა გავერთიანდეთ როგორც ხორუმში ერთიანობა ნაჩვენები, აი ეს ძალა და ეს ძარღვი მინდოდა ყოფილიყო ამ სიმღერაში. ამიტომ თან დაურთე ხორუმის ელემენტები, რომ აი ეს ერთიანობა და იმედი და გამარჯვების წყურვილი ყოფილიყო მთავარი სათქმელი ამ სიმღერით. ანასტასია ვასაძემ რეპეტიციაზე არა მარტო მე ყველა დაგვამოჭა. ეცით რა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ზღვარი დაიცვა. არც ზედმეტია ეს ემოცია, არც ნაკლები და ეს ძალიან რთულია. გონიერი ბავშვია ძალიან, ნიჭიერი. Ხარა შვები გესმის იქ და
ხარაბა წინდა ვინ მოგიტანაო ჩემბაძია ჩემმა გაკამან მომიტანაო ეგ ლამაზი ბეზლუნდები ვინ მოგიტანაო ჩემბამ დადემ ჩემმა დია მან მომიტანაო გურჯის დანის ყვავილები ვინ მოგიტანაო ჩემმა ნაფემ ჩემმა ღმერთმა მან მომიტანაო Mano momitana Anastasia Vasadze. Priyat Bolkhvadze. Levan Kebularia, Kebu, didi madloba. Didi madloba Georgi Papunashvili, didi madloba Bichobos. Wow. Anastasia mtkvaro es simghera sevdiania da sevdastan ertat ak iqo kidov zalyan didi zala, didi patriotizmi da iseti mukhti romelis im sevdasats Paravs da namdulat sheguizlia rom vtkvat rom am khorumit chven dakargul territoriebsas davibrunet. Didi madloba Zuya, didi madloba. Chen didi madloba qvelas. Mogoni ak khulebze saubari uadgiloa, tumsa mains gadavkhedot. Dato Evgenizis khulebit davitsqot. Vokaliat shesruleba 10 artisti, 10 kolaboratsia, 10 tismen dato. Მიხარ დავიწყე ბავშვიდან. როცა ბავშვი ეკითხებოდა რა შეასრულებო, ისეთი სოფომაც აღნიშნა, ისეთი ტკივილი თქვა, დაკარგულ ტერიტორიაზე არის სიმღერა. ეს ამას ვერ იტყვი ეს ამ ტკივილით, რა ხმაში ედო. შეიძლება გაუცნობიერებელი, მაგრამ იცის რომ ეს უზარმაზარი ტკივილია. Და ეს რეინკარნირებული ხორუმი, რომელმაც ერთ სიმღერაში მთელი გზა გამოიარა
დაბრუნებამდე ჩვენს ტერიტორიაზე. ეს იდო ამ სიმღერაში, ეს იყო მოგზაურობა ამდენი განსხვავებული გრძნობიერი ხატებით. Matara, ra vimogzaure, როგორ უნდა დავიბრუნო დავაკლარჯეთი რა. Და ბოლოში აბსოლუტურად მოულოდნელი ოდნავ გალირიკება აი ამ ფორტეს ტრაგიზმის მერე, აი ამ საოცრების მერე ოდნავ ეს ლირიკა, სადაც ყვავილებთან დავბრუნდით ვიმოგიტანო. ეს ხო პირველადაც იყო ეს ნამღერი, მაგრამ სხვა ინტონაციით და სხვა სევდით იყო პირველ ნაწილში და უკვე რეპრიზაში სულ სხვა მდგომარეობა იმედით აჟღერდა. ჩვენ დავიბრუნებთ ყველა ჩვენ ტერიტორიას და ეს სიმღერა არის ჩვენი დღეში. დიდი მადლობა. ნახოთ სოფო ხალვაშის ქულები. ვოკალი 10, შესრულება 10, 10, 10, კოლაბორაცია 10, ქისმის ცოტა. მე აუცილებლად არ შემიძლია რომ საწყისიდან არ დავიწყო, იმიტომ რომ დასაწყის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იმ სიტყვებს და განწყობას, როგორ გამოდის ადამიანი, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცოდი, რომ ანასტასია როცა გამოვიდოდა სცენაზე, ზუსტად ასე წარიმართებოდა მისი დრამატურგიულად თუ ვოკალურად თუ შინაგანი მდგომარეობით, იმიტომ რომ შინაგანი მდგომარეობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. Შენ რასაც განიცდი, სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა სიმღერაში. ამ სიტყვას როგორ იტყვი და ეს სიტყვები სწორედ ისე თქვი შენ ანასტასია, თავის ხორუმის აი ამ ბრძოლის უნარიანი რიტმით, შენი ხმის ტემბრით, შენი შემართებით. მე ზუსტად ვიცი, რომ თქვენი თაობით აუცილებლად საქართველოს გამთლიანდება. მადლობა სოფო და ნუკრი კაპანაძის ქულები. არ გძნობ მაგ დროს თავს კომფორტულად, მაგრამ სიმღერა ხო არ გეკითხება. ხო, და ახლა არ შემეკითხა და მე ძალიან განვიცადე ეს სიმღერა. იმიტომ რომ ამას აქ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ერთ-ერთი ტრაგიკული ფურცელი აქვს ამოფენილი ამ სიმღერას და ამ კომპოზიციას, ამ ხორუმს სარჩულად, ხო და ხორუმი ვოკალში. მარიამ, არაჩვეულებრივად იმღერე. ზოგჯერ ბევრი სიტყვა არაფრის მთქმელია იმ გრძნობასთან, რაც გინდა თქვა და მე ბევრი რო ველაპარაკო, შეიძლება უფრო დაგაკლო რაღაცა. ამიტომ უსიტყვოთ, აი ჩუმად ვარ. ჩემაც რემლებმა გითხრას ყველაფერი გან მართლა მეტი არაფერაში. ანასტასია ბაზაძე, ახ უცხოა მესამე ტურში, წარმატებები გისურვებთ გეოდები მეორე ტურში. ასე გასრულდა პირველი ნაწილი ამ მართლაც ფანტასტიკური მოგზაურობისა. დიდი მადლობა ყველა მონაწილეს იმისათვის, რომ მართლაც დაუვიწყარი საღამო ვაჩუკეთ მათი დახმარებით ჩვენს მაყურებელს. საბედნიეროდ ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში გავიმეორებთ ამ დღესასწაულს ჩვენს მეორე ხუთეულთან ერთად. მოდით გადავალოთ თვალი, როგორ გამოიყურება ჩვენი პირველი ხუთეულის რეიტინგი მესამე ტურში. მარიამ გომიაშვილი 120 ქულა, დემეტრე ოქრიაშვილი 120 ქულა, დათუნა კერესელიძე 120 ქულა, ანა როზა გაფრინდაშვილი 120 ქულა, ანასტასია ვასაძე 120 ქულა. ჩვენს მეორე ხუთეულს ზუსტად ერთ კვირაში შეხვდებით და მათაც რა თქმა უნდა ჟიური ჩვენი ვარსკვლავური შემადგენლობით შეაფასებს. ნუკრი, სოფო, დათო, დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა ზვიად ბოქვაძეს, ჩვენ კლავად მოისმენთ თქვენს სიმღერებს ზუსტად ერთ კვირაში. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ ერთად უნდა ავარჩიოთ საქართველოს წარმომადგენელი 2023 წლის საბავშვო ევროვიზიაზე, თქვენ ერთ კვირაში შეხვდებით შაბათ საღამოს 10:00-ზე პირველ არხზე.